საშიშროებების თუ ზემოდან ბოროტისულების, რომლებიც სადაც ვარსკვლავები ჩანს თუ ქვემოდან თუ ზემოდან ამ ცაზე მაგენი დაბოგინებენ უცხო პლანეტელების სახით. გაბრიელმა დაიბარა. ცაში ნუ იყურებით ესე რა. ესე იგი, არ მოელოდეთ ხსნას ბოროტისულებისგანო რა, ამას ნიშნავს. უცხო პლანეტელი ვინოხერია. ეშმაკია, ბოროტის სული. და ემსგავსება რასაც უნდა. რატო იცვამს? ისიც გაფანდრებს, რომ მისი ნამდვილი სახე, საშინელი სახე არ დავინ ბატონო, ლამაზი სახითაც შეუძლია გამოჩენა, მაგრამ ასე უფრო მეტად დათო, ბოდიში რომ ჩავერე, შენ ბოლო სიტყვაში რომ 12 წლის ასაკში ბოროტი როგორც ვერაფერს არ უვარს, ისე აქვს ნანახი მამა გაბრიელს და რას მიყურებო ბოროტს და უღრიალებია და ჩაურთხია თავში. მეორე დღეს რომ მოასულიერეს, ხშირად ამბობდა თურმე დედა პარასკევი მიყვებოდა რომ ადამიანის სილამაზე მაშინ დავაფასე, როცა ბოროტი ვნახეო. და დათო იცით რას გულისხმობს ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ ესე იგი სკაფანდრს იცვამენ რომ დაფარონ აი ეს საშინელი სახე, რათაც გარდაისახლენ უფალთან მებრძოლეობით. ჰარმონიასთან და სამყაროს შემოქმედთან ბრძოლაში. საშინელი სახე რომ მიიღეს. ხო და ქართველებს მაგ ბოროტი ამ ხრივ ვერ მოატყუებს, რომ გამოეცხადოს და რაღაც ხრიკებ დაუმეგობრდეს და მეგობრობა დაუწყოს. ჩვენ მაგას არ დავიჯერებთ ღვთის წყალობით, რადგან ჩვენ უფალი გვყავს იესო ქრისტე და თვითონ ქრისტესაც რო დაემსგავსოს, მაშინაც არ უნდა მივიღოთ. მარტო ღვთისმშობლის სახეს გამოცხადებები და რაღაცეები. პირჯვერები უნდა დავიწეროთ, წინას პირჯვარი დავწეროთ, თუ რამე ესეთი ეცხადება ჯვარი წერი ადამიანს, ნუ ბოლო ჟამია, ბოლო ჟამი, ხალხო და უნდა შეიარაღდეთ ცოდნით, რწმენით, სიყვარულით, სიძლიერით და დავიწყოთ რა ესეთი ძლიერი აუცილებელი ერისთვის კეთილი საქმეების კეთება. და არა ის სვანეთში დატბორვა ეკლესიების და ენერგიის მიცემა ქართველი ერისთვის სვანეთის ეკლესიების დატბორვის და სოფლების გადასახლების ხარჯზე. ვინც ყურადღყოფერს მოუვიდა თავში ესეთი აზრი, ნუ ეს ხო სამკურნალოა ხალხო ეს ხალხი. აშკარა. ესეთი ბიზნესის წამომწყები ხალხი აშკარად სამკურნალოა, იმიტომ რომ ქართველი ერი დაძირვა უნდა რა.